ქართულ კომპანიებს ღვინის გაყიდვაში ბრიტანელი ექსპერტები ეხმარებიან. ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით თბილისში ჩატარებულ ორდღიანი სემინარის მუშაობაში 35 ქართული ღვინის კომპანიის წარმომადგენელი მონაწილეობდა. მხარეებმა ის ძირითადი ღონისძიებები და მიმართულებები განიხილეს, რომლებიც ქართული ღვინის კომპანიებს დაეხმარება დიდი ბრიტანეთის ბაზარზე ექსპორტის გაზრდაში. ქართველი ღვინის მწარმოებლები დიდი ბრიტანეთის ბაზრის საჭიროებებს გაეცნენ. ღვინის ეროვნული სააგენტოს სტრატეგიას წარმოადგენს ღვინის ბაზრების დივერსიფიკაცია და ჩვენ ვხმარობთ, ვეწევით ყველანაირ ძალისხმევას, რათა ეს განვახორციელოთ სხვადასხვა ბაზრებზე და ეს განსაკუთრებით ისეთ ბაზრებზე, სადაც არის სიმყარე, სტაბილურობა. ჩვენი როგორც ღვინის ექსპერტებისა და კონსულტანტების მიზანი იყო სიღრმისეულად გაგვეგო ქართული ღვინის წარმოების სპეციფიკა, სტილი და მრავალფეროვნება. ქართული ღვინო დიდი ბრიტანეთის ბაზრისთვის სპეციფიკური სეგმენტია. ბრიტანეთში არიან ადამიანები, ვისაც ძალიან უყვართ ქართული ღვინო. მაგალითად, აქ მცხოვრები რუსები და ქართველები და ამ კუთხით ქართულ ღვინოს კარგი პერსპექტივა აქვს.